მოგესალმა ბეთტია ჯიზე მოდელი ნანუკა გოგიჩაიშვილი გამომწარებს ხშირად უზიარებს ფოტოებსა და ვიდეო კადრებს სულ ცოტა ხნის წინ გასული წლის აგვისტოში ნანუკა პირველი შვილის აივი ნიკოლის დედა გახდა მოგვიანებით კი პატარესთან ერთად ამერიკიდან საქართველოში დაბრუნდა როგორც ცნობილია ნანუკა გოგიჩაიშვილის მამა გიორგი გოგიჩაიშვილი ყველასათვის ცნობილი როგორც გოგიჩა სიმსივნის დიაგნოზით გარდაიცვალა მას შემდეგ ნანუკა ხშირად წერს მოგონებას მამის შესახებ და მის ფოტოებსაც აზიარებს ამჯერად კი გამომწარის კითხვას პასუხობს თუ როგორ ახერხებს ის მონატრებასთან გამკლავებას ვერანაირად ვერ უძლებ და არც უძლებ მიყვარს მენატრება და სიყვარულიც და მონატრებაც ყველაზე რთული გასაძლებია ბავშვობიდანვე ვიტანჯებოდი მამას განსაკუთრებული სიყვარულით სულ საოცრებები მესიზმრებოდა ვითომ მამას მტაცებდნენ წერს მოდელი სოციალურ ქსელში დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ